Бабушка, требуется смзадеба у кадаиц копировалим не смзиушим телидрис гармалобаси. Джеуселиса да она гугуадеса инициатива джгупис организабис ходас хагонизебе бигай мртеба. Зис фестивалзем зруналоба моклебули да шез гудули шез сглаблоба бисмконе. Бабушка бисмонатилеобит спектаклиц гай мртеба. Сейчас мы хеп. Бабушка танета зихарда. Это наша беда. Профессиональный фотографист, фотообъектив Хан Баушебис дахлептан тамаш сасахавс ханки сва сюжетепс. Так вот, эби Анна Гогуадзес бевру якстумца эс проекты майнц гаморчеуля. Баушта саэрташоусо дгиз зеймат ксева миси пиради идея иго, ромелиц руац листин даибада да дхэмде цоцхопс. Традициат ксеули зейми пирвал ивнис уцлел адгилас, но дар думбадзис мир дарсебул баушта калакши зиурши эрти дгит исау гацоцхне. Фотографии шезгудули шезадрилобе бисмконе баушопс зис фестивалис юститур патарептан ертатигебс. Чанафикри мартивия, сазогадоебис штомбиерэбис амаглеба да ყველა шезадрилобис мконе баушвис ერთმანეთთან ინტეგრაცია. Эс мизани ро мартиват мисахзавия, амас 1 ივნის патарები მზიურშივე დაამტკიცებენ. Интегрирებული спектакли амфитеатрში 2 საათზე დაიწყება. Мы დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვები ამ სპექტაკლით თავისი წარმოდგენით დაამტკიცებენ, რომ შესაძლებლობა შეუზღუდავია და მათ სხვა ჩვეულებრივად შეუძლიათ თამაში და წარმოიჩინონ ტალანტი პროფესიონალიზმი. Арчевани цитурებზე Анна Гогуадзეს შემთხვევით არ გაუკეთებია. Мат фотосессияში მონაწილეობა სიმბოლური დატვირთვა აქვს. Როდესაც დავგეგმოთ ეს გადაღება, გადავწყვიტე, რომ ამ ბავშვებთან ერთად ყოფილიყვნენ ციტურები, რადგან ზესთან ასოცირდება ციტფოსთან და პოზიტივთან და ამიტომაც ისე მოვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ, რომ ბავშვები იყვნენ ციტურებთან ერთად. Ристуис Модиан да раз миигебен 1 ივნის მზიურში დაგეგმილ მზის ფესტივალზე ბავშვებმა უკვე კარგად იციან. Იცის გიგომაც ფოტოსესიის ერთ-ერთ მაგმირმა. Აქ იმიტომ რომ მოვედით, იმიტომ რომ უნდა გავერთო ზამაგრად და ესეთი ღონისძიება უნდა ჩავატარო, ესეთი სურვილი მაქვს, რომ წავიკითხოთ, ვიხალხაროთ, ვიცინოთ, ძალიან მომეწონა. 1 ივნის მე და გიგო აუცილებლად მოვალ და მივიღებ ყველანაირად მონაწილეობას ამ ღონისძიებაში და საერთოდ რაც იქნება დაგეგმილი ყველა ბავშვისთვის. აი ესე მოიწაი, кай, ბავშვებო. Фотосессиазе Анастан ერთად კიდევ ერთი ფოტოგრაფი მუშაობს. Ეს კადრები ჯეოსელისთვის იღბეჭდება. შესაძლებლობები შეუზღუდავია, ამ სლოგანით უკვე მესამე წელია ფესტივალს ჯეოსელი შეუერთდა. Ჯეოსელი უკვე მესამე წელია ამ პროექტის თანაორგანიზატორია. Ჩვენ საერთოდ აინას პროექტების აქტიური მეგობრები ვართ. Да, сайтот, это 1 ივნის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ საშუალება გვეძლევა საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვუთხრათ, რომ შესაძლებლობები შეუზღუდავია, თუ კი იქნება ყველა ჩვენთაგან ის დიდი სურვილი და მონდომება. ფესტივალზე დასწრება თავისუფალი იქნება. მთელი დღის განმავლობაში მზიურის ტერიტორიაზე ბავშვებს მხიარული თოჯინა მზე და სხვა ზღაპრის ხმირები გაართობენ. პატარები ზალ სულაკაურის სამხატრო სტუდიის და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ხელნაკეთი ნივთების გამოფენასაც დაათვალიერებენ. პროექტის მიზანი, რომ მზიური თუნდაც ერთი დღით ნოდარ დუმბაძის ოცნების ქალაქად იქცეს, ადგილად, სადაც ბავშვების ჟიამული არ შეწყდება და სადაც ყველა პატარა თავს ბედნიერად იგრძნობს, წელს უკვე მერვედ განხორციელდება.